ბიზნესის დაწყება არც თუ ისე მარტივია, თუმცა რუსთაველმა ახალგაზრდებმა საინტერესო და ინოვაციური იდეებით მცირე დროში წარმატებას უკვე მიაღწიეს. ინფო რუსთავი რუსთაველ სტარტაპერებს გაგაცნობთ. ჰიპი ხელნაკეთი ნიუთების სტარტაპია, რომელიც ლალიკო თვალიაშვილმა და დემე მარხვაიძემ შექმნეს. რუსთაველმა სტუდენტებმა ბიზნეს იდეა წელიწად ნახევრის წინ 19 წლის ასაკში განავითარეს. როგორც თვითონ ამბობენ, მთავარი მოტივი ფინანსური დამოუკიდებლობის მოპოვება იყო. კომპანიისთვის სახელი შეარჩიეს და ახლა უკვე ბევრისთვის ნაცნობი მოხატული ავტობუსით თავიანთი შექმნა ნივთების გაყიდვა დაიწყეს. ამობენ, რომ მათმა ბიზნეს იდეამ გაამართლა და სამომავლოდ უფრო დიდი გეგმები აქვთ. გვინდოდა, რომ გქონოდა საკუთარი შემოსავალი და გვეკეთებინა ის საქმე, რაც მოგწონს. თავიდან ინტერნეტ მაღაზია გავაკეთეთ, იქ ვდებდით ჩვენს ნაკეთობებს, მაგრამ შემდეგ გვინდოდა რაღაც ორიგინალური რომ გავაკეთებინა. ვიყიდეთ ძველი ავტობუსი, მოხატეთ გარედან, გადავაკეთეთ და გავხსენით სახელოსნო მაღაზია. ძირითადად გვაქვს ჩანთები და ბლოკნოტები მოხატული, ამაზეა ძალიან დიდი მოთხოვნა და თვილამინდებში და როდესაც უკვე ზაფხული იწყება, აქსესუარებზე, ნამდვილი ყვავილებით გაკეთებული და კრისტალებით გაკეთებული აქსესუარები მასტონს ძალიან. როდესაც ვიცხებდით ამ საქმიანობის კეთებას, მაშინ ჩვენი მიზანი იყო, რომ ჩვენი ნივთები ყოფილიყო ყველასთვის ხელმისაწვდომი, ანუ კონკრეტულ სეგმენტზე არ ყოფილიყო გათვლილი. შესაბამისად, ფასებიც ისე გვაქვს, რომ ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანს შეუძლია ჩვენი ნივთი შეძენა. ესეთი პრეცედენტი საქართველოში არ ყოფილა, რომ სიარულე ავტობუსი მაღაზია გაფერადებული ამ სტილში რო გაკეთებული ხო? ამ ხრივ ორიგინალურები ვართ. და მოხატული ჩანთებიც ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც ეს დაიწყო. გაფართოება გვინდა, რომ Amazon-ზე და ესეთ საერთაშორისო საიტებზე დავდოთ ჩვენი პროდუქტი და ამ ხრივ გავიტანოთ. ისე იყო შემთხვევა, როდესაც მოგწერეს სხვა ქვეყნიდან და ფოსტის საშუალებით გავგზავნეთ. უცხოეთიდან შეკვეთები უკვე მიიღო კომპანია ნიტნიტმაც. განსხვავებული სტარტაპი ნიტნიტის სახელწოდებით საქართველოს ბაზარზე ცოტა ხნის წინ გამოჩნდა. ინოვაციური სტარტაპის შემქმნელები რუსთაველი ახალგაზრდები სალომე სილაგაძე და ვანო კალმახელიძე არიან. ორივე მათგანი სტუდენტია და სწავლის პარალელურად ახლად დაფუძნებული კომპანიის განვითარებაზე ზრუნავს. ნიტნიტი მოხმარებას ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებს თავაზობს და კერძო შეკვეთებსაც იღებს. სტარტაპის ფარგლებში კიდევ 3 ადამიანია დასაქმებული. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია სულ რაღაც ერთი თვის წინ დაფუძნდა, და ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებზე მოთხოვნა საკმაოდ მაღალია. დღესდღეობით ძალიან დიდი პრობლემა არის საქართველოში, ეკოლოგიურად სუფთა თოჯინების არარსებობა არის და გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ეკოლოგიურად სუფთა თოჯინები ბავშვებისთვის. ჩვენი თოჯინები არის ხელნაკეთი, ეკოლოგიურად სუფთა, რაც მთავარია. ყველა ასაკს აკმაყოფილებს, იმიტომ რომ არ გვაქვს გამოყენებული არც ერთი პლასტმასის დეტალი, რომელიც ჯანმრთელობისთვის საშიში იქნება ან მოწყვიტავს ბავშვი ან რამე ასეთი. არ გვაქვს ჭყეტელაფერი გამოყენებული. ჩვენ არც ვკივილოდით ასეთ სტარტს, იმიტომ რომ დაინტერესება არის ძალიან დიდი და ხშირ შემთხვევაში ვერც ვაკმაყოფილებთ იმ მოთხოვნას, რომელიც არსებობს. ჩვენ ვსწავლობთ იურიდიულ ფაკულტეტზე, აქედან გამომდინარე. რაც შეეხება სამართლებრივ რეგულირებებს, ეს ჩვენთვის ნაცნობია, რაც შეეხება უკვე ბიზნესის სფეროს მის წარმართვას და ასე შემდეგ, ეს ჩვენთვის ნაცნობი არ არის. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ყველაზე დიდი მარკეტინგი იქნება ამ კუთხით ჩვენი პროდუქტი. გვაქვს ასევე გერმანიიდან შემოთავაზებები და მგონი რომ გავალთ ექსპორტზე ალბათ გერმანიაშიც. პერსპექტივა არის ძალიან მაგარი და ძალიან სერიოზული, მე ასე მგონია და ამის საფუძველზე არ ამარტო ჩვენი შემართება გვაწევს, არამედ იმ ადამიანების და მოხმარებლის გამოხმაურება ასე. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება, თუ ეს წამოწება განვითარდება და კომერციულ თვალსაზრისით საკმაოდ მომგებიანი უნდა იყოს ეს. თავიანთი წამოწების განვითარებას აპირებენ რუსთაველი მოსწავლეების პროექტი. ქართველ 22 სკოლის მე-10 კლასის 4 მოსწავლე პედაგოგის დახმარებით ერთობლივად შექმნა. 15 წლის მოზარდებმა სამეცნიერო განათლების ფარგლებში ჩატარებულ კონკურსში თავიანთი ბიზნესი განავითარეს და მალევე მათი წამოწება საქართველოს მასშტაბით 25 საუკეთესო ბიზნეს იდეას შორის დასახელდა. ეს არის სამეცნიერო განათლების ფარგლებში შექმნილი კონკურსი, ჩვენ ამ საგანს ვწავლობთ და უნდა შეგვექმნა ბიზნესი. ასეთი იყო დავალება. ბიზნესის იდეა ქონდა სრულიად თავისუფალი, მაგრამ სამიზნე აუდიტორია ძირითადად მაინც უნდა ყოფილიყო სკოლის მოსწავლეები და მათ უნდა შეგვექმნა ახალი პროდუქტი. სწორედ ასე დაიბადა იდეა, რომ ჩვენ სკოლის მოსწავლეების ცხოვრებაში შეგვეტანა რაღაც ახალი, თქვა სკოლის ფორმა, რომელიც უკვე შინაარსობრივი დატვირთვით აღარ არის და არის რაღაც მივიწყებული, შეგვეძინა ამისთვის ახალი სიცოცხლე, იგივე კალმებისთვის, რეულებისთვის, პოსტერებისთვის, კეპებისთვის და ასე შემდეგ. მთავარი ნიშანი, რითაც ჩვენ ხალხი გვიცნობს, ეს არის მაინც მაისურები და მათი ბრენდირება. ყველაზე დიდი სამიზნე აუდიტორიის ნაწილი სწორედ მაისურებს ეკუთვნოდა.
წარწერების იდეა პირველ რიგში იყო brainstorming-ის დროს, ერთად მოვიფიქრებდით რა წარწერები გავეკეთებინა, შემდეგ მე ვჯდებოდი დიზაინერი, ამ ყველაფერს ვექტორიზაციას ვახდენდი, ციფრულ მატერიაზე გადატანას გავამზადებდი და შემდეგ ამ ყველაფერს ვეჭდავდით. ზოგჯერ კი ესეთი იდეებიც იყო brainstorming-ის გარეშე, წამში რომ გაჩნდება გონებაში და ეს ყველაფერი დავიტანეთ შემდეგ მატერიაზე. მასწავლებლებს ძალიან მოეწონათ ეს იდეა და ბევრ მასწავლებელს იმის მოლოდინს გაუჩნდა, რომ მათი ფრაზები ხომალ გამოჩნდებოდა მოსწავლეების მაისურებზე. სახელის იდეა ქართველ, ანუ artwell გადმოიცი ხელოვნებით კარგად და ამავდროულად ქართულად. ეს იყო მთავარი ნიშანსვეტი, რომ როდესაც ბრენდი გამხდარიყო, ვთქვათ, უცხოელებისთვისაც საინტერესო, ისინი პრონაუნსით ისწავლინენ, როგორ გამოთქვან ქართველი და რატომ არის ეს პროდუქტი ქართული. ქართული სტარტაპები თავისი ორიგინალურობით, სარგებლიანობითა და ინოვაციურობით გამოირჩევა. ახალგაზრდა სტარტაპერებს კი ბიზნესის განვითარებისა და პროგრესისთვის სამომავლო დიდი გეგმები აქვთ.